არის სამი რამე, რასაც შეცვლიდი საკუთარ თავში? პირველ რიგში სიზარმაცეს. შემდეგ ვიქნებოდი უფრო ერთგული საყვარელი ადამიანების მიმართ და არ ვიცი, ალბათ აი მეც ვერ გეტყვით. ერთგული ვის მიმართ არ ხარ? ნუ ზოგადად ვარ, მაგრამ უფრო მეტად ერთგული. ყავს შეყვარებული? კი ბატონო. და არ ხარ ერთგული? ერთგული ვარ, მაგრამ უფრო მეტად ერთგული ვიქნებოდი. ანუ რაღაცას ისეც აკეთებ, რასაც არ უნდა აკეთებდე და ნანობ ხოლმე. ბატონო, შეიძლება ეგეთი რაღაც ითქვას. ხო არ გვეტყვი რას? არა, მაგას ვერ გეტყვით. შენი საყვარელი ადამიანი რომ ნახავს ამ ვიდეოს? რა ვიცი. ნახავს. არ გონია რომ იფიქრებს რამე ცუდს? არა, იმიტომ რომ ურთიერთობაში მე მსგავსი ცუდი რაღაც არ გამიკეთებია. მე აქამდე მქონდა რაღაც შეცდომები, რაც ფიქრობ რომ არ უნდა დამეშვა. იცის? შეიძლება რაღაც არ იცის. კაი, წარმატებ. ურთიერთობამდე იყო ეს ყველაფერი, ამიტომ.